ბათუმის დრამატულ თეატრში დღეს სპექტაკლის საპრემიერო ჩვენება გაიმართა. ელექტრა სოფოკლეს პიესის მიხედვით რეჟისორმა მიშა ჩარკვიანმა დადგა. სპექტაკლზე ორთვენახევრის განმავლობაში დრამატული თეატრის 9 მსახიობი მუშაობდა. პრემიერამ სრული ანშლაგი ჩაიარა. შენი უნდა სამარიდა. შენ არ ხარ ერთადერთი ვინც შეიძლება მაგრამ შენ მაგოლა ყველას გადაიღო. შენი ოდიკი სხვაზე მე მეტში ელექტრა ასეკვია სპექტაკლს, რომლის პრემიერა ბათუმის დრამატული თეატრის სცენაზე გაიმართა. სპექტაკლის სოფოკლეს პიესის მიხედვით ახალგაზრდა რეჟისორმა მიშა ჩარკვიანმა დადგა. მასში გადმოცემულია პროტესტი იმ გარემოს მიმართ, სადაც ვცხოვრობთ. რეჟისორი ამბობს, რომ ძნელია ჩვენს ყოფაში არ ვიყოთ პოლიტიზირებული და მოგვეცეს მშვიდად ცხოვრების საშუალება. სპექტაკლზე მუშაობდი ორთვენახევარი, ცოტა გაგვეწელა პროცესი თეატრში მიმდინარე პროცესების გამო, მაგრამ მე მგონია, რომ არ ვიცი, მივახწია იმ რეზულტატს, რის მიღწევაც მინდოდა და მიიღებს. თამაშობს ბათუმის თეატრის მსახიობი, ყველა 9 მსახიობი თამაშობს ამ სპექტაკლში. სპექტაკლი ალბათ არის ჩემი ერთგვარი პროტესტი ზოგადად საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური ცხოვრების შესახებ, იმიტომ რომ მე მგონია, რომ მაგ შეგრძნება და მე მგონი საკმაოდ საფუძვლიანი, რომ არ მოგვეცაცხნა რა ცხოვრების საშუალება. შურის ძიების გაფრენა ვერი ეთუ განალობას და სისხლის შეცვლებულ წარსს და მომიცადეთ დამეხმარეთ შურიიც ერთ მამაჩემის სიკვდილისათვის. გლოვიარე ქალის ისტორიას, რომელიც 20 წლის განმავლობაში მამის გარდაცვალებას განიცდის, სცენაზე მეგი კობალაძე აცოცხლებს. ელექტრა პიესის მიხედვით ძალაუფლების მოყვარული ქალის განსახიერებაცაა. თამაშობ ელექტრას გოგოს, რომელიც გლოვობს მამას უკვე დაახლოებით 20 წელია. და პიესის მიხედვით ეს არის მგლოვიარე ქალი, მაგრამ მიშამ გადაწყვიტა, რომ ეს არის ძალაუფლების მოყვარული ქალი და ისთვის რომ და მეც მეთანხმები მიშას, ისთვის რომ 20 წელი არ შეიძლება აი ამ სიმძაფრით გლოვა, თუ რაღაც ძალაუფლების მოპოვება არ გინდა. სპექტაკლზე ბათუმის დრამატული თეატრის 9 მსახიობი ორთვენახევრის განმავლობაში მუშაობდა. მოქმედება ანტიკურ ხანაში ვითარდება და გაჯერებულია თანამედროვე გამოწვევებით. მე ვთამაშობ ეგისტეს, კიტემესას ქმარს. ერთ-ერთი მკვლელია აგამემნონის. მე გეტყვით, რომ ჩვენ მუშაობის პროცესში ძალიან დიდი შეუნება მივიღეთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო პროცესი იყო ეს. თავიდან მე ვხვდებოდით, რომ რაღაც დიდ ექსპერიმენტში მონაწილეობთ და მე ვფიქრობ, რომ ექსპერიმენტმა გაამართლა. სპექტაკლის პრემიერამ დრამატული თეატრის ხვენში სრული ანშლაგი ჩაიარა. საპრემიერო ჩვენება ბათუმის დრამატულ თეატრში ხვალაც გამართება.